Kaggle არის online პლატფორმა, მონაცემთა მეცნიერების თვის. Ბევრი რაღაცა არის აქ, ანუ მინი კურსებით შეგიძლიათ გაიარეთ, ვისაც გაინტერესებთ. Და არის ბევრი ესეთი გამოწვევების მსგავსი შეჯიბრები, სადაც თვითონ გაძლევენ ხოლმე მონაცემებსაც ხშირ შემთხვევაში და თუ ესე თქვენი სახლში სწავლობთ ხოლმე, არის ძალიან კარგი ბაზა არის, ანუ შეგიძლიათ იმუშაოთ რაღაც პროექტებზე, იმიტომ არის სწავლა ესე თეორიულად ერთ-ერთიაზე დასწრებით, ცოტა რთულია ხოლმე, უფრო კეთებით სწავლობ და ეს ძალიან კარგი წყარო არის გამოგატკებათ. Და კარგი ის არის, რომ ანუ ეს ან რეალურ ადამიანებს ეჯიბრები რაღაც უგზავნის შედეგებს და მე ლიდერბორდი აქვს, სადაც ანუ რეიტინგები დგება და მოკლედ ესე ნელ-ნელა შეიძლება ნახო როგორ ვითარდები წინ მიდიხარ ხა და ან ძალიან სახალისო ისინი აქვთ რა ქვია დავალებები შეჯიბრები და მოკლედ ფული შეჯიბრები სადაც ფულად იპრიზებიც არის ხოლმე დაგი უბრალოდ სასწავლებლად არის და თქვენ თუ სწავლობთ შეგიძლიათ გამოიყენოთ. Კემოდ დავიწყოთ ხო? Unda kondet sami faili romets email-ze gamogikzavnat Lilim, es ari skripti Titanikis da ori monatsemta baza, aso tvat testi da training. Da doksnat Titanikis. Უთოთ გეტყვით ან მიზანი რა ქონდა ამ კონკრეტულად ამ შეჯიბრის არჩევაში. ეს ტიტანიკის ჩელენჯი არის მოკლედ ერთ-ერთი ესეთი გამოწვევა, სადაც გვაქვს მონაცემები ტიტანიკის, ანუ რეალური მონაცემებია ამ ადამიანებზე, ვინც იყვნენ აქ, ანუ ტიტანიკში. Და ვიცით მათი ასაკი, სქესი, სხვადასხვა მონაცემები გვაქვს, ნახავთ და ვიცით გადარჩნენ თუ არა. ჩვენი მიზანია ახლა ამ მთელი დღევანდელ სესიაში, რომ შევადგინოთ ისეთი მოდელი, რომელიც აი ამ სხვადასხვა მახასიათებლებზე დაფუძნებით, ანუ სქესი, ასაკი, რამდენი გადაიხადეს, საიდან მოდიოდნენ, რომელი ქალაქიდან, ამაზე დაფუძნებით შევძლოთ გამოვიცნოთ ადამიანი გადარჩა თუ გარდაიცვალა. Да, Мариам, დამატება. Ар, санам თვითონ ამ კოდის გარჩევას დავიწყებდეთ. ეს მთელი აზრი ამ შეხვედრის არის, რომ მანქანური სწავლების საწყისები ვისწავლოთ, ასე ვთქვათ, და მანქანური სწავლება ზოგადად არის, როცა კომპიუტერები სწავლობენ, იფიქრონ ადამიანებივით. ანუ როგორც ადამიანი თავიანთი წარსული გამოცდილები და სწავლობენ და უმჯობესდებიან, ისე გვინდა რომ კომპიუტერებმა თავიანთი წარსული გამოცდილებით და რაღაცა მეტი მონაცემების გაანალიზებით უფრო გააკეთონ ოპტიმიზაცია, ასე ვთქვათ. ოპტიმიზაცია პრობლემის მიხედვით შეიძლება განსხვავდებოდეს, რას ნიშნავს. ჩვენ შემთხვევაში იქნება რა შეიძლება ოპტიმალური გადაშენ ტიტანიკის და რომლები არა. ეს ასრიც ეგ არის, რომ თქვენ რომ მონაცემ ანუ ფასა თქვენმა მოდელმა ეს survival analysis ქვია, ანუ გადარჩენილების ანალიზს აკეთებ და ანუ რაც უფრო მაღალი პროცენტი გაქვთ, მაგის მიხედვით არის რეიტინგები, ანუ მოკლედ მაგაზე, ანუ თქვენ მოდელის სიკარგეს მიუთითებს თუ მაღალი სისწორის პროცენტი გაქვთ. Მანქანურ სწავლებაში არის ხოლმე რამდენიმე ძირითადი საფეხური. პირველი არის მონაცემების გაცნობა და დათვალიერება, მათი ანალიზი და ძალიან მნიშვნელოვანია პატერნების შემჩნევა. არსებობს ორი ტიპის მანქანური სწავლება, რომელსაც ქვია supervised და unsupervised ინგლისურად. Supervised არის როდესაც მახასიათებლები მოცემული გახდა, იცი სწორი პასუხი რა არის, ანუ შენმა მოდელმა რა, შენ ანუ სწორი პასუხები უკვე იცი და შენ თვითონ მიყავს შენი კომპიუტერი ამ სწორ პასუხამდე. Და მეორე ან supervisor-ის, როცა კომპიუტერი თვითონ ცდილობს, რომ ეს პატერნები შეამჩნიოს და ამით გააკეთოს ოპტიმიზაცია ბოლოსკენ. ჩვენ დღეს ან supervised-ს გამოვიყენებთ, ორი სხვადასხვა მეთოდი გვექნება, ну სამი მოდელი გვექნება, აქედან ორი იქნება მანქანური სწავლების და ორივე supervised-ი, ანუ უკვე ვიცით რა გვინდა რომ მივიღოთ და ვცდილობთ რომ მოდელი ისეთი იყოს, რომ რაც გვინდა ის მიგვაღებინოს. აი, უკეთ მიხვდებით, როცა მაგნაწილზე მივალთ. Კარგი, დავიწყოთ, ეს არის კოდი, ყოველას უნდა გქონდეთ, თუ შეიძლება არ გიხსნით, ან ქართულად გვიწერია კომენტარები, შეიძლება ვინმესთან ქართული ასოები არ ჩანდეს, ამიტომ
towards the B, it's it. I our studio she preference she was a halt, code she got a halt. I default text encoding she had a cannot UTF room, cartoon is arts are becoming which did. Chimtan questions, I'm Thomas Arvizo. It's actually good. What did I with their Samushal pile is like in a bit? I'm going to go to the next one. My interest is real ცხოვრებაში აი ესეთი survival analysis გამოყენება რაში შეიძლება დაგვჭირდეს რა მაგალითები თუ არის მაგალითად ზუსტად ეხა რადგან თემატურია კორონა შეგვიძლია ავიღოთ მონაცემები არსებული ადამიანების უკვე დავშვათ ვისაც გვაქვს მონაცემები აი მაგალითად პაციენტების და ვიცით ხო ანუ მათი ასაკის კესი არსებული დაავადებები რა ქონდათ მაგალითად რომ ცნება თუ აწუხებს და ასე შემდეგ დაუშვათ არ ვიცი მოკლედ სხვა მახასიათებლები რაც მეტი მონაცემი იქნება უკეთესია და უკვე დაუშვათ ვიცით ვინ გარდაიცვალა და ვინ გადარჩა და ამაზე დაყნობით მოდელმა შეიძლება ანუ მოშეგვიდა გავშვათ მოდელი და რომელიც ააგებს ზუსტად ამ მახასიათებლებს და დაყნობით მოდელს. ანუ ეტყვი რომ თუ მოვიდა ახალი პაციენტი, რომელიც ამდენი წლის არის ქალია და ეს დაავადებები ჭირს და რაღაცა სხვა ცვლადები გეტყვის რა არის იმის ალბათობა, რომ კორონას შედეგად გადარჩება მაგალითად. ან survival analysis აზრი ძირითადად ეგარი, მაგრამ მარტო გადარჩენაზე არ არის, ანუ ნებისმიერ რამეზე აზრი ის არის, რომ ანუ ეკითხები კი და არა კითხვას რა და შეგვიძლია ირჩიო მაგალითად ესეთი ის, რომ მოდის ახალი კლიენტი, დავშვათ ბანკში ხარ და რა არის იმის ალბათობა, რომ რაღაც ახალ პროდუქტს რო შესთავაზებ, მოეწონება ან არ მოეწონება. აზრი ის არის, რომ ანუ ორ კი ან არა პასუხი კითხვა უნდა დაუსვა და ალბათობას მოგცემს, თუ ალბათობა რაღაც 0.5-ზე მაღალია, ჩათვლი რომ ანუ კი და თუ ალბათობა ნაკლებია, მაშინ ჩათვლი არა. ანუ მარიამ თუ რამის დაამატებ. მოდი, კოდზე გადავიდეთ უკვე, იმიტომ რომ გავეწონება ძა. შეგიძლიათ რომ გაიმეოროთ როგორ გააკეთეთ ისე რომ ქართული შრიფტი გამომიჩინოს მეც. აი აქ preference-ში შეხვალთ, ჩემი განსხვავებით. Preference-ში შეხვალთ, code-ში რო გადახვალთ, saving-ში აქ უნდა მიუთითოთ UTF-8. I'm going to go to the cartel. Studios rocks in Home, project the Mushavis, probably what kind of Samusha folders. General Nakawaku, Rarish, when Samusha folder, Romans Deba am punctit, get WD, get working directory, ta am quotes from Kawaksamit console, she amomic depths, rag Pinemakta and a bully. I had a desktop set, Titanic folder, Romanic size with a duck mobster, Amashimox is. Da monatsim tabazebi, razets minero dres vimushao. Amitam, ratgan uke takanebuli maksamushao folderi, zustad upro martivi ikneba monatsamis gakhsna da mushaobisas, razets shevinakho, qualoperi am folderši ikneba, anu qualoperi ertad ikneba tamoqdeli. Tu sva folderis takaneba gindat, amistvis shegizliat miutitot set wd da chaqerot im folderis misamarti, razginat ro daaqenot. Am shemtkhovashi mes uke takanebuli maks. Dress a common kind of chemic packet apps, Eskimo GG Plotty, Romanits Albert Umetas Vatkangalo Oasis, Esaris Chart Abiscasacatable, the Graphic Abiscasacatable Zalikargi Packetti, GG Ali Romanits, GG Plotis, Seset Got Gabzelebeta, GG Plotia is the Metabulagat Punctiabim, Dupliers, Camo kind of Monatsum Tabazabis Manipulatiabis Twist. Da es R party da random forest-ი უკვე მანქანური სწავლების მოდელების შესაქმნელად იქნება
გამოყენებული. Install package-ის ბძანებით უნდა გადმოწეროთ ესენი, ანუ შეგიძლიათ რან გაუკეთოთ და გადმოგიწერთ ამ პაკეტებს და მე უკვე გადმოწერილი აქვს, ამიტომაც არ ვიზავ და მას შემდეგ რაც გადმოწერთ, უკვე უნდა გამოვიძახოთ ეს პაკეტები library ფუნქციით. Ну, скаваксамни. Install packages აუცილებლად ვიყენებ ბრწყალებს, მაგრამ როცა გამოძახებას ვაკეთებ library-ით, უკვე ბრწყალები აღარ გვინდა მიგვიწერთ. კი, ახლა უკვე ჩავტვირთოთ ის მონაცემთა ბაზები, რაზეც ვიმუშავებთ, რაც ხდება, ანუ ჩვენი მონაცემთა ბაზები როგორც ხედავთ არის CSV ფაილში, ამიტომ გვინდა ბრწანება, რომელიც გამოიძახებს ამ CSV ფაილს. და ეს იქნება read.csv და შემდეგ ბრწყალებში მოვთითებთ იმ მონაცემთა ბაზის სახელს, რომელიც მინდა რომ გახსნას. Და ამ ეს შევინახავ, გავხსნით ორ მონაცემთა ბაზას, ეს იქნება ერთი ტესტი და მეორე ტრეინი. Train-ში ვიცით უკვე, ეს არის მონაცემების ის ნაწილი, სადაც ვიცით ვინ გადარჩა და ვინ გარდაიცვალა, ანუ ეგ მონაცემიც გვაქვს. ტესტში, აი როგორც ხედავთ, 11 ცვლადი არის. აქ არ ვიცით საბოლოო ჯამში აი ამ ტესტ ცვლად ფაილს უნდა მიუწეროთ ჩვენმა მოდელმა რა თქვა რომ ვინ გადარჩა და ვინ არა. ხომ, ანუ ტრეინში ვიმუშავებთ, მოდელს ტრეინში შევადგენთ და მერე ტესტზე უკვე გავაკეთებთ დასკვნებს. აი, ვალიდარო ლაპარაკობდა კორონას მაგალითზე. ტრეინის მონაცემები იქნებოდა ის მონაცემები, რომლებსაც უკვე ვიცით, ვინ გადარჩა, ვინ არა, ვისაც კორონა დაემართა და მერე უკვე ტესტი იქნებოდა ანუ უკვე სხვა ადამიანებზე რომ გავაკეთოთ პროგნოზი. როდესაც მონაცემთა ბაზებს ხსნით, უკვე აქ environment-ში აგდებს ხოლმე ამ ყველაფერს და მათი ნახვა და ახალი ობიექტების შექმნას environment-ში ხდება ხოლმე და აქ გამოგიჩნდებათ. ახლა ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ ახალი მონაცემთა ბაზა ამ ორი ბაზის გაერთიანებით, რადგან ახლა რო დავათვალიერებთ ჩვენს მონაცემთა ბაზას, რაღაცებს შევცვლით, შეიძლება ახალი ველები დავამატოთ, ან დავამუშავებთ ამ ბაზას და ცალ-ცალკე რო არ მოგვიწიოს ამ ორივე ბაზაზე მუშაობა, ამიტომ გავაერთიანოთ და ერთიანად გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ამ ახალ მონაცემთა ბაზას ჩვენ დავარქვით full და bind rows ფუნქციით trains world მივაწერთ ქვევით test, ანუ trains რიგებს რაც არის, მიემატება ტესტის რიგები და ერთი სრული მონაცემთა ბაზა შეიქმნება. ამას გავახსნი. და უცებად რეკომენდებს დავამატებ ტრეინში 891 ადამიანზე გვაქვს მონაცემი, 12 ცვლადი, ტესტში 418 ადამიანზე და 11 ცვლადი გითხარით, რადგან აკლია survivor-ის ცვლადი თვითონ. ანუ ვინ გადარჩა და ვინ არა, ეს არ ვიცით ტესტის. მაგალს ნალეთში აფსებს უკაცრავად. ანუ იქ 12 კოლამნია და იქ 11 და ხელს დავებს ნულებით და ცარიელს დავებს. ანუ ამ შემთხვევაში 0 და 1 უწერიათ, 0 არის უწერია. ხო, ნალი ანუ ცარიელი, მადლობა. და ასევე გვინდა შევქვნათ ეს LT ობიექტი, რომელიც იქნება ტრეინის რიგების რაოდენობა. ანუ ეს ბაზა ხო გავაერთიანეთ ჩვენ და ეხლა გვინდა ვიცოდეთ ტრეინში რამდენი რიგია რა თუ რაღაც კონკრეტული ოპერაციის მარტო ამ სავარჯიშო ბაზაზე გაკეთება გვინდა რომ მარტივად მივუთითოთ ხოლმე ამით. ანუ dim train არის ესეთი ფუნქცია, ეკვევით თუ შეხედავთ. Dim train ამიგდებს რიგების და სვეტების რაოდენობას, ანუ 891 რიგია და 12 სვეტია, ანუ როგორც აქ ჩანს. აი, dimension, ანუ როგორი. ამ ერთიანს უწერო აიღოს მხოლოდ რიგების რაოდენობა. Train 1 ანუ ამიგდებს მარტო 891-ს, ანუ ამ LT-ში შეინახავს 891-ს, რომ შემდეგ რომ მივუთითო მხოლოდ ტრეინების რიგების რაოდენობა, პირდაპირ LT-ს მივუწერ ხოლმე და მარტო ტრეინზე მუშაობს. მოდი დავიწყოთ მონაცემთა ბაზის დათვალიერება. ეს არის რამდენიმე ესეთი ხელსაყრელი ფუნქცია, რაც მონაცემის ბაზას დათვალიერებისთვის გეხმარება, მაგრამ სანამ ამას ვიზავდეთ, მოდი პირდაპირ გავხსნათ აქედან ჩვენი მონაცემთა ბაზა, ეს full და აქ დავთვალიერებთ. როგორც ხედავთ, გვაქვს რამდენიმე, ესე ვთქვათ, მახასიათებელი, ანუ სვეტი. პირველი მონაცემთა ბაზაში გვაქვს passenger ID, ანუ უნიკალური კოდი თითოეულ მგზავრზე, რომელიც აქვს მინიჭებული. გვაქვს survived well-ი, ანუ აქ ნულები უწერია მათ, ვინც ტიტანიკზე არ გადარჩნენ და ერთიანები უწერიათ მათ, ვინც გადარჩნენ. P-class არის რომელ კლასში იჯდნენ, ტიტანიკში იყო პირველი, მეორე და მესამე კლასი.
პირველი კლასი იყო უფრო უკეთესი ვიდრე მეორე და მესამე შესაძლებელს ყველაზე ცუდი. გვაქვს მგზავრების სახელები და ასევე მათი წოდებები, აფხედავთ მისტერ, მისის, მის. Gwaks skesi, iqo dedrobit skesi tsarmadgeneli, dromrobit skesi tsarmadgeneli, mati asaki, sibs ro khedavt ak nishnos ramdeni sibling an spaus, anu ramdeni dedmamishvili an meugle tu qavda adamias kho gemze. Tu nuru tseriat, anu marto mgzavrovdnen, tu tseriat erti sheleba ikos ert shul da ert dastan ertat, an zmastan ertat, an meugletan ertat mgzavrovda. Anu ak erti nu anu or situats unda shevkhodot sibs da parchs as shemdegs. Tu ginamaliams imas keni da. So parch aris parent children, anu mshobel ramdeni mshobeli, an shuli shultan ertat tu mgzavrovda. Хам, ану ха ორივე ველში თუ ნულია, ანუ მაგ შემთხვევაში არის რომ მარტო გზავრობდა და ჩაჯამი გეუბნება რამდენ სხვა ადამიანთან ერთად გზავრობდა ადამიანი. ხო, like ორივე წერია შეიძლება იყოს ადამიანი რომელიც ორშულთან ერთად გზავრობდა, ანუ ვოლ ადამიანი რომელიც შობლებთან ერთად დედასთან და მამასთან ერთად გზავრობდა. გვაქვს ბილეთის ნომერი და რამდენი გადაიხადა ამ ბილეთში. Ასევე გვაქვს კაბინის ნომერი, რომელიც უმეტესობა როგორც გადავთ ცარიელია. Და გვაქვს embarked, ანუ რომელ სადგურზე ჩაჯდა ადამიანი. სამი გაჩერება იყო, საიდანაც ეს მგზავრები აიყვანეს და სამი სხვადასხვა ასოთი გამოიხატება S, Q და C. ეს არის ეს მონაცემები, რაც გვაქვს. გარდა იმისა, რომ ესე დაათვალიეროთ, აქ გახსნით უბრალოდ, შეგიძლიათ ხოლმე რომ პირდაპირ კოდები გამოიყენოთ იმის ანახავად, რაც კიდათ. მაგალითად, names და names ფუნქციას გამოიყენებთ და შეიძლება ჩაწერთ ამ მონაცემთა ბაზის სახელს, აქ ამოგიგდებთ რა სვეტები გაქვთ მათ სახელებს, როგორც ხედავთ, აქ ყველა სახელი ამოაგდო. ასევე შეგიძლიათ შეხედოთ სტრუქტურას, str fulls თუ გააკეთებთ გავუშვებთ, აქ ამოგიგდებთ იმ სვეტების სახელს, რაც გვაქვს და ასევე რა სახის, რა კლასის ინფორმაცია, ტიპის ინფორმაცია ინახება მასში. აქ int ნიშნავს მაგალითად integers, ანუ მთელ რიცხვებს შეიცავს, char რაც არის character, ანუ ასოები და სიმბოლოები წერია მასში და ასე შემდეგ. ასევე შეგიძლიათ რომ head full გააკეთოთ და პირველ რამდენიმე ხაზს შეხედოთ ამ მონაცემთა ბაზის, რა მონაცემები წერია მასში, შეგექვნათ იდეა, როგორ გამოიყურება ის, თუ მთლიანი მონაცემთა ბაზის გახსნა არ გინდათ. ეხლა ამ შემთხვევაში მხოლოდ 1300 რიგი გვაქვს, მაგრამ არის ხოლმე რომ ძალიან დიდ მონაცემთა ბაზებთან უწევს ხალხს მუშაობა და უფრო დიდი დრო ჭირდება და უფრო მარტივია ხოლმე რომ პირველი რამდენიმე ხაზი ეს 6 ხაზი აქ პროგრამ კომენდით გახსნა და მაგას შეხედო. და ასევე შეგვიძლია summary გავაკეთოთ. და აქაც რაღაც რამდენიმე ინფორმაციას გვიგდებს, მაგალითად საშუალო რა არის ამ გარკვეული მახასიათებლის, ან კვარტალურ განაწილებას გვიჩვენებს რეალურად, ხო, ანუ მინიმუმი, პირველი კვარტალი, მეორე კვარტალი, ანუ მედიანა, მესამე კვარტალი და მაქსიმუმი. ხო, ოღონდ, ну, რა თქმა უნდა, სულაც გაჩნია, ანუ რიცხობრივ სულაცზე შეუძლია მხოლოდ მინიმუმ მაქსიმუმის ჩვენება და ანუ მაგას ახელებზე მაგალითად ვერ გაჩვენებთ მსგავს რაღაცას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე შევამოწმოთ მონაცემებში თუ გვაქვს ცარიელი უჯრები, ანუ ეს missing values, ასეც ეძახიან ინგლისურად, და ამას გავაკეთებთ ამ ორი ფუნქციით, call sums ფუნქცია უბრალოდ დათვლის, რამდენი NA გვიწერია, ან რამდენზე არ გვაქვს მონაცემი ჩვენს მონაცემთა ბაზაში. ამას რო გავუშვებთ, შევხედავთ, რომ I survived 418 არ უწერია. ეს იქნება სწორედ ის 418 მონაცემი, რომელიც არის ტესტში და უბრალოდ დატოვა ცარიელი 0 დაღიქვა. მაგრამ როგორც ხედავთ, IH-ში მაგალითად ასაკში ბევრ ადამიანს არ უწერია ასაკი და მე მოვიფიქრებ დაშუ სხვადასხვა გზებს, როგორ ვიმოქმედოთ ამ შემთხვევაში. და ასევე კიდევ შეიძლება 0 არ იყოს, მაგრამ იყოს ცარიელი და ესეც გვაინტერესებს, ანუ ამ შემთხვევაში ფულში რამდენს უწერია, ანუ რამდენი არის ცარიელი დატოვებული უჯრა. გამოტოვებული მონაცემი ორნაირად შეიძლება იყოს გამოტოვებული. შეიძლება NA მიუწერო, რომ ანუ არ მაქვს მონაცემი, ან ცარიელი დატოვო და ეხა ჩვენ ორივეს უყურებთ. აი აქ მეორეში ცარიელი რაც არის დატოვებული, ხედავთ რომ კაბინაში 1014-ს არ უწერია კაბინის ნომერი მაგალითად. ხო. და მოდი გამოტოვებული კაბინის კიდე embark
და ემბარკში გვაქვს მხოლოდ 2 წელს არ უწერია და ეს 2 წელი მოდი თქვა გვინდა რომ შევავსოთ რაღაცით და ამ შემთხვევაში შევავსოთ ცეთი იმიტომ მხოლოდ 2 არის გამოტოვებული და ეს ხდება ეს full დოლარის ნიშანი embarked ანუ ჩვენი სვეტის სახელი დოლარის ნიშანი ნიშნავს რომ ამ მონაცემთა ბაზიდან გვინდა აი ამ სვეტზე ოპერაციის ჩატარება და ჩვენ გვინდა რომ თუ ამ სვეტში იმ უჯრებს რომლებიც არის ცარიელი, ანუ თუ embarked-ი უდრის სიცარიელეს, ანუ ორი ბჭყალის ნიშნით გამოიხატება ეს სიცარიელე, მაშინ ჩაუწეროთ C. ხო, ეხა ეს C არის ერთ-ერთი ქალაქი, ანუ სამი ქალაქი იყო, საიდანაც ჩასწნენ Charleston-ი, რაღაც Q-ზე იწყება და ეს C. რადგან ძალიან ცოტა მონაცემი აკლია, arbitrary ესე უბრალოდ შეგიძლია გადაწყვიტო, რომ ზოგადად C ჩავწეროთ, მაგრამ თუ ბევრი აკლია, მე რა უკვე რაღაც ან ესე უბრალოდ ვერ ჩაწერე და და რა არის ხედავთაც. უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს დიდ გავლენას არ წარმოადგენდა, რას ჩავწერდით და ამიტომ მიუწერეთ C ყველას. ხო, თან Charleston-დან ჩასწნეთ. აი, ეხლა თუ გაუშვებთ ისევ ამ კომენტს, ნახავთ, რომ embarked-ში უკვე 0 missing value გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ეს C-ი შევავსეთ. ანუ შესაძლოა მაშინ იყოს 2, ეხლა გვაქვს 0. ეხლა გვაინტერესებს title switch-ში რამდენი უნიკალური მონაცემი არის. ანუ მაგალითად სქესში გვაქვს მხოლოდ ორი უნიკალური მონაცემი დედრობით და მამრობით სქესი წარმოადგენელი ხო და დანარჩენებში სხვა ინტერესებს რამდენი უნიკალური მონაცემია ეს ამ ფორმულით ხდება ითვლის full-ში ანუ ჩვენს მონაცემთა ბაზაში რამდენი უნიკალური მონაცემია და ხედავთ title switch-ში აქ ჩაშლილობ და მომიგდო სქესში არის მხოლოდ ორი კლასში არის სამი იმიტომ რომ სამი კლასი იყო გემზე embarked-ში სამი იმიტომ რომ სამი სხვადასხვა სადგურიდან ავიდა და დანარჩენებში უკვე უფრო მეტი არის ეხლა რატო არის აი ამის ნახვა მაგალითად საინტერესო აქედან ხვდებით რომელი ცვლადები არის კატეგორიული ცვლადები კატეგორიულ ცვლადებში გულისხმობ რომ ანუ რამდენიმე ჯგუფად ყოფს მონაცემებს აი ხა ას აქვს რომ შეხედა 99 ანუ ხვდები რომ ეს რაღაც რამდენიმე ჯგუფი კი არ გაქვს ანუ ბევრი სხვადასხვა მონაცემი გაქვს მაგრამ ეკლასზე ხვდები რომ მარტო სამი ჯგუფი არის და მე რადგან სამი ჯგუფია უკვე შეკილია ცოტა ანუ სხვანაირ ანუ ანალიზში დავშოთ შეხედო ამ სამ ჯგუფს ცალ-ცალკე და ანუ გამოიყენო ეს ფაქტი რომ ეს კატეგორიული ცვლადია და მხოლოდ რამდენიმე ჯგუფს მოიცავს. ეხლა ისენთ ხოლმე. მაგან კითხვა იყო მეგონა. ხო, რადგან უკვე დავათვალიერეთ ჩვენი მონაცემები და ხედავთ რამდენი უნიკალური მონაცემია title switch-ში, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ P კლასი, სქესი და სადგური, რომელზეც ავიდნენ და ასევე survived გადაგვეყანა ფაქტორებში, ანუ სხვა ტიპის მონაცემებში. ფაქტორებში გადაყვანა ხელსაყრელია იმისთვის, რომ მე უკვე კატეგორიების მიხედვით გავაკეთოთ ანალიზი. ადრე აი აქ თუ შევხედავთ ჩვენ სტრუქტურას, ვხედავთ, რომ ინტეჯერებად ანუ მთელ რიცხვებად ინახავთ და ამ ყველაფერს ანუ P-class ინტეჯერი უწერია, survivors-ის ინტეჯერი უწერია, embarked-საც, embarked character-ი უწერია, მაგრამ გვინდა რომ ეს ოთხივე სვეტი გადავიყვანოთ ფაქტორებში, იმიტომ რომ მე გავაკეთოთ კატეგორიების მიხედვით ანალიზი და ფაქტორებში არ არის აუცილებელი, რომ რიცხვები ეწეროს, იმიტომ რომ ინტეჯერში აუცილებელია რომ რიცხვები ეწეროს. ქერექტერში კიდე ასოები და ანუ ხო, ვეუბნებით რომ ეს რეალურად ასოებს. ხო, ასო კი არ არის რეალურად კატეგორია არის, ესი არის ერთი კატეგორია, სი მეორე და ასე. და ამ სამივეს ამ embarked-საც და P-class-საც გადავიყვანთ ერთი ტიპის მონაცემად ფაქტორებად, ანუ ერთი კლასის მონაცემად. ეს ხდება აი ამ კოდით სადაც ვეუბნებით რომ ამ სვეტებში თითო ჩანაწერს, ყველა თითო ჩანაწერს, თითო ჩანაწერი გადაიყვანე ფაქტორებად. ხო, მე დეტალურად თუ რაღაცეები და გაინტერესებს კიდე ბოლოში გავი, არ დავშოთ აქ მძიმე რას ნიშნავს და რაღაცეები, მაგრამ ეხლა ფაქტორის ფუნქცია არის რაც ფაქტორად გადაყავს და აქ უბრალოდ ვეუბნებით რა გადაიყვანოს ფაქტორებად რომელ სვეტებში. და ეხლა უკვე თუ შევხედავთ ჩვენ სტრუქტურას, ხედავთ რომ P-class-საც, scarce-საც და embarked-საც უწერია ფაქტორი და ყველას აქვს ერთი ეგრე. რამდენი ნაწილიანი ფაქტორი არის, რამდენი level-ი აქვს დონე, მაგასაც გვიჩვენებს. 2, 3. მოდი გადავიდეთ ახლა ანალიზზე და ნახოთ სხვადასხვა მახასიათებლებს შორის რა კავშირია
თუ არის რამე კავშირი საერთოდ და შევამჩნიოთ, ნახოთ რაღაც პატერნები ვეძებოთ, რის რაზეც მე დავაყრდნობთ ჩვენს მოდელს. Პირველი რასაც ჩვენ შევხედეთ, იყო სქესი და გადარჩენა. Გამოვიყენეთ ggplot-ი და ავაკოთ ესეთი Ага, როგორც ხედავთ, აქ უკვე მითითებული გვაქვს 1-დან L-მდე. L-T თუ გახსოვთ, იყო train set-ის, ანუ სავარჯიშო set-ის ეს რა ქვია, ზომა. Და ანუ უყურებთ მარტო train set-ს. Იმიტომ რომ survive თვითონ არის ცვლადი გადარჩა თუ არა, მეორე იმაზე არც ვიცით. Ამიტომ მარტო train set-ს უყურებთ. Ხო, აი აქ გვაქვს მითითებული, რომ 1-დან L-team-მდე, ანუ 891 რიგამდე დამიხაზა მხოლოდ ეს, რომ შევხედოთ მხოლოდ train-ს. და ეს არის ის ჩარტი, რაც გამოგვივიდა. Და ხედავთ, თქვენ გითხარით, აბა რა ხედავთ, რამეს თუ ამჩნევთ, ვინ უფრო გადარჩა, ვინ არა? კაცებს არ გაუმართლოთ ყველაზე. კაცებს არ გაუმართლოთ ყველაზე მეტად. გაცილებით მეტი კაცი იყო და პროცენტულადაც და რიცხობრივადაც. Ხედავთ რა, ლურჯი აჩვენებს გადარჩენილებს, ერთი აღნიშნავს გადარჩენილს. რაოდენობრივად ქალი უფრო მეტი გადარჩა და ბევრად უფრო მეტი კაცი დაიღუპა. ფილმიდანაც გემახსოვრება, თვითონაც ნანახი გაქვთ. მე არ მაქვს ფოთიშორის ტიტანიკი ნანახი. მოდი, სხვასაც შევხედოთ, ნახოთ სადგურ, რომელ სადგურზე ახვედი, მაგას თუ ქონდა რაიმე გავლენა გადარჩი თუ არა იმას. გავაკეთეთ ესეთი ჩარტი, ისე მხოლოდ train data-ზე. და ეს არის სამი სხვადასხვა სადგური, სადაც ავიდნენ და ვხედავთ, რომ ეს არის პროცენტული გადანაწილება და ვხედავთ, რომ პირველ სადგურში ვინც ავიდა, ისინი უფრო გადარჩნენ. კი, პირველ სადგურში. და პროცენტულად ისინი უფრო მეტნი გადარჩნენ. ეხა აქ არ მოგატყუოთ აი ამ პროცენტებმა, იმიტომ რომ რიცხობრივად შეიძლება ამ სიდან ძალიან ცოტა შეიძლება რაღაც 200 კაცი ავიდა და ყველა Q-დან ავიდა და ანუ რიცხობრივად რო შეხედათ, აი ეს Q-ს ცოტა პატარა ლურჯი გადარჩენილები რიცხობრივად შეიძლება კაცები დიდი იყოს ვიდრე C-ს აი ეს დიდი ლურჯი. ამიტომ ანუ მე რიცხვებსაც შევხედავთ და მარტო პროცენტებს არ დავეყნობით. ხო, ახლა აქ როგორ ხედავთ, რომ პროცენტია frequency წერია Y ხერცზე და ანუ პროცენტებს უყურებთ და არა რიცხვებს. კი. ხო, ეს ემატება აი ამ თორცდები, აი ამ command plus C jumper position udris fills. რა ეს ამბობს, რომ volt sul შეავსეთ და პროცენტული გადანაწილება მიჩვენ. ამ ჩარტს შევხედეთ, მე დავალდეთ გაგუჩნდა კითხვა, რომ რატო შეიძლება, რომ ცესადგურიდან უფრო მეტი გადარჩენილიყო და გვაინტერესებდა, ანუ ცესადგურში თუ არავიდან უფრო მეტი, თქვათ პირველი კლასი, პირველ კლასში გემზე, ანუ პირველი კლასის მგზავრები. ამიტომ მე გავაკეთე. ხო, როგორც გვახსოვს, იქ დავუშვათ პირველი კლასიდან დაიწყეს გადარჩენა და რამე კავშირი ხო არ არის, ანუ კალაქსა და კლას შორის. ამიტომ გავაკეთე სადგური და კლასი იგივენაირი ჩარტი. და რომელიც გამოიყურება აი ესე. და აქ ხედავთ, რომ პირველი კლასის უფრო C-ში ვინც ავიდნენ იმგზავრების ყველაზე მეტი პროცენტი იყო პირველ კლასში, გერდა. C-სადგურიდან ავიდნენ პროცენტულად და Q-ში ხედავთ, რომ ყველაზე მეტი მესამე კლასის იმგზავრები არის. მოდი ახლა ცხრილის სახით, ანუ ახლა ჩარტს რო ხედავთ, ანუ ზუსტად ჩარტს რო ყურებთ, ზუსტად რო ხედავთ პროცენტებს, ამიტომ ცხრილსაც შევხედოთ და ცხრილი კეთდება აი ამ ცხრილი გავაკეთოთ აი ამ კოდით. ეხლა აქ რადგან გაერთიანებული გვაქვს ორი მონაცემი და მარტო ერთზე მუშაობთ, ძალიან რთული კოდი გამოდის. ზოგადად პროცენტი რო ნახო, ანუ ასეთ რთული კოდი არ სჭირდება ხოდამ. მოკლედ, ანუ ეს კოდი იმიტომ ცოტა რთული. ანუ ვფიქრობთ, რომ აი ცხრილი შეინახოს, გააკეთოს ცხრილი, შეინახოს TED და იყოს გადარჩენილების და გადარჩენილების და რომელ სადგურზე ავიდნენ იმათი რაოდენობები და მე ეს პროცენტებად რო გადაიყვანოს, აი ეს კოდი ამ კოდით ხდება ამის გაკეთება, ვეუბნებით რომ ყველა თითოეულ ჩანაწერზე ამ ცხრილში ეს ჩანაწერი გაყავი, ეს ჩანაწერი გამრავლებული 100-ზე. ანუ ხო. სწორად თქვი და კოდი შეიძლება გითხოთ.
ან დიპ ლეირის პაიპინგს რა თქმა უნდა ამთან ეს ტიმი ის ნაცვლად ხო პრო მარტივი არის არა ჩვენ უბრალოდ ან შეიძლება მაგის გამოყენებას რა თქმა უნდა უბრალოდ რო ვაკეთებდით ამ გზით წავედით რატომღაც არ დაფიქრდით ეთქობა მაგასაზე იბეთო ხო რა ვიამ წინა კოდი გქონდა მსგავსი იმის ფორმულირების და გადმოაკოპირეთ და ცოტა შევცვალეთ მარტივ მარტივი არ არის პრო მარტივი ქსებიც არის მოკლედ ამის გაკეთების და აი ამ წინას რო შევხედოთ ხომ ნახავ ხედავთ რომ C სადგურზე ვინც ავიდა 55% გადარჩა, 56% გადარჩა, 94% ვერ გადარჩა და Q-ში ვინც ავიდა 61% გადარჩა. და 28 ვერ გადარჩა და ასე შემდეგ. პირიქით ხო, ანუ 0 არის გარდაცვლილი, 1 არის გადარჩენილი, ხო? ანუ ჩარლსტონში პროცენტულად ყველაზე მეტი გადარჩა. მოდი ახლა შევხედოთ კლას და გადარჩენას. ან კლასი და გადარჩენა შორის რა კავშირია? კი, ხედავთ, რომ პირველ კლასში პროცენტულად უფრო მეტი ადამიანი გადარჩა, ვიდრე მეორეში და მესამეში ყველაზე ნაკლები გადარჩა. ეხლა ამ ყველაფერს რატო უყურებთ? გვინდა რომ გავარკვიოთ, რომელი მონაცემები გვაძლევს რაღაც ინფორმაციას გადარჩენაზე. ანუ ჩვენი აქცენტია გადარჩენა არ გადარჩენაზე და რომელი ცვლადი დაგვეხმარება, რომ რაღაც დასკვნები გამოვიტანოთ. ხო, მიზანი ეგ ყოფილა. ანუ შეიძლება იგივე გავაკეთოთ მაგალითად ადამიანის სახელზე და გადარჩენაზე, უბრალოდ ადამიანის სახელს ალბათ არ ექნებოდა გავლენა გადარჩენაზე და ამიტომ მაგას აღარ გამოვიყენებდით მე მოდელში. გიგა ნოსაცე იწევდა ხელს და რამე კითხვა ხომ არ გაქვთ? არა. კაი. ეხლა შევხედოთ სხვა კითხვა რა თუ შეიძლება. შეიძლება უბრალოდ დიდიპოტის სინტაქსი რო თუ შესაძლებელია უფრო დეტალურად რო გავიაროთ რომელი მეტების მე. კი ბატონო. ხო. მოდი უკვე ნან მოყვები უფრო მარტივად. ან ggplot-ი არის რომ ggplot-ი ხაზავს charts, ggplot-ის ფუნქცია და უბრალოდ ოვნებით ჩინით რა გვინდა რომ შეავსოს. ამ შემთხვევაში ოვნებით რომ გვინდა chart-ის გაკეთება მონაცემებზე, რომლებიც არის full, ანუ ჩვენი data უდრის fulls. მაგრამ უთითებთ რომ გვინდა მხოლოდ პირველი რიგიდან LT რიგამდე, დასაწყისში რო შევქმნით LT, ეს იყო train set-ის train-ის მონაცემების რიგების რაოდენობა. ანუ 1-დან 891-მდე მონაცემებს შეეხოს მხოლოდ ეს ჩარტი, რადგან survived-ზე ვაკეთებთ ამ ჩარტს და ვიცით რომ test-ში, ანუ 891-მდე რიგის შემდეგ უკვე აღარ გვაქვს survived-ის მონაცემები. მე ვეუბნებით რა ღერძებზე ვაძლევთ ინფორმაციას, ხო? აი ხა X ღერძი მაგალითად გვინდა P კლასი, ხო? და Y ღერძზე გვინდა რომ იყოს გადარჩენილების პროცენტები. თუმცა ეს პროცენტები რო იყოს, ამას ვუთითებთ ამით. ანუ ეს პლუს ჯეობარ პოზიციონ უდრის ფილს. ეს რომ არ ვუთითოთ, უბრალოდ რაოდენობას ამოვაგდებდა და არა პროცენტულ გადამეცემას. ხო, მე რეკვაკ მაგალითად ერთ-ერთ კოდზე ფილს არ ვუთითებს და პროცენტების მაგალითად რიცხვებს გაცემს. და პლუს Y lab და ფრიკვენსი ფრიკვენსი ნიშნავს რომ Y ღერც და წერე ფრიკვენსი, ანუ ლეიბლს ქნი Y ღერც ისეს. ხო, დღეს ამწუხაროდ კოდებს ანუ ესე ძალიან დეტალურად არ გავდივართ, იმიტომ რომ ანუ მიზანი გვაქვს რომ მოდელი ავაგოთ და ანუ აქცენტი იმაზე გვაქვს და ერთ საათში ყველაფერს ვერ მოასწრებთ, მაგრამ ხო, ანუ ზოგადად ეგეც საინტერესოა და მადლობა დიდიკესეთზე. ნამდვილად ახლა შევხედოთ სადგურს, კლასს და გადარჩენას ანუ სამივეს ერთად. აქ სამ ნაწილად დაგვიყო. პირველი ნაწილი არის ეს პირველი კლასი და სამი სხვადასხვა სადგური პირველ კლასში ვინც ავიდნენ და ასევე მეორე და მესამე და ლურჯი ისე ნიშნავს გადარჩენას და წითელი არის ვინც ვერ გადარჩენ პროცენტულად. რამე პატერნს ხო არ ხედავთ ამაში ამ ჩარტზე? ატუნებული ვარ ხედავენ, შეიძლება მორცხობენ. მესამეში რაღაცა. კი, მესამეში უფრო მეტი ვერ გადარჩა, ხედავთ
საიდანაც არ უნდა ასულიყო რომელი სადგურიდან და განსაკუთრებით ეს სადგურიდან პროცენტულად ყველაზე მეტი დაიღუპა მესამე კლასში. ხო, ან პირველ კლასში საიდანაც არ უნდა ამოსულიყავი, ასე თუ ისე უკეთესი გადარჩენის შანსი ჰქონდა. პირველ და მეორე კლასში უკვე ცოტა რთული სათქმელია, რამდენად გამოკვეთილი არის ეს პატერნი. ეს ხო ხო, კაი, შემდეგ მოდი რიცხვებს შევხედოთ. რიცხვების სახით შევხედოთ. ანუ შეხა ამ კოდით ვქნით ცხრილებს ზუსტად იგივენაირ და იგივე ინფორმაციაზე რაც აქ გვაქვს და რაოდენობრივად შევხედოთ. ეს არის ვინც ვერ გადარჩა იმათი ცხრილი, ხოლო ეს არის ერთიანი ვინც გადარჩა იმათი ცხრილი. და აი როგორც ვთქვით მესამე კლასში ეს სადგურიდან ნასულები ყველაზე დიდი რაოდენობაც მაგათი არის ვერ გადარჩენილების 286 ადამიანი დაიღუპა ვინც მესამე კლასში იყო და ავიდა ეს სადგურზე. ხო, ასე ვითხრებით ცოტა უკეთ ხედავთ, ანუ სიტუაციას იქ როგორც გითხარით, პროცენტები იყო და პროცენტებში ვერ ხედავ, ანუ რაღაცა მაღალი პროცენტი რო არის, არ ნიშნავს რომ რიცხვიც დიდი არის. ეხლა აქ ხედავთ რომ მაგალითად ძალიან ბევრი იყვნენ ზოგადად S-დან, S სადგურიდან ასულები, ხო? ანუ აი ეს რიცხვები ყველა გადარჩენილების და გარდაცვლილების რო შევკრიბოთ, ანუ დიდი რაოდენობა გამოდის ჯამში. მაგრამ ხედავთ რომ ანუ გარდაცვლილების რაოდენობა ეს ზედა 3 რიცხვი რო შევკრიბოთ, ანუ ძალიან დიდი არის პროცენტულადაც და რიცხობრივადაც. ხო. და ასევე როგორც ხედავთ Q სადგურიდან ასულები პირველ და მეორე კლასში მხოლოდ თითო-თითო ადამიანი იყო, ვინც გარდაიცვალა და თითო და ორი ვინც გადარჩა. ანუ Q-ში რეალურად ძალიან ცოტა ადამიანი ყავს. ხო. მოდი ახლა შევხედოთ რამდენად ერთად გადარჩნენ ოჯახები, ან თუ ქონდა მარტო იყავი გემზე თუ ოჯახთან ერთად, მაგას რაიმე გავლენა იმასთან, იმაზე გადარჩი თუ არა. აუ, უკითხოს და აბსორბოდიში. ახლა ამას რო უყურებთ, ძალიან კაი არის ეს საინტერესო და ცნობის მოყვარეობისთვის, მაგრამ ამის მიხედვით მე რა ჩვენ ვაპირებთ, რომ თქვათ, რომ რომელიღაცა სვეტები არ გამოგვადგება მოდელში? ხა თვალით რომ შეიძლება ვერ დავიჭიროთ ვერანაირი კავშირი, იმიტომ რომ ერთ რაღაცას ერთ რაღაცას ვადარებთ და შეიძლება კომპლექსურად სხვა სვეტებთან ერთად გამოსადეგი იყოს და მაგას როგორ ვხვდებით? ხო, აი აქ მაგალითად ეხა იმიტომ იყო რომ ორ ცვლად აიტერა. ხო, ამდენი მე გავაკეთეთ, ხო, მაგრამ დაუშვით შეიძლება ხო მარტო ამაც ახوارა შეიძლება ჩვენ ვერ ხვდებით არ გვაქვს მაგდენი საშუალება ან იმდენად რთული და კომპლექსური არის. აი ზედმეტი რომელია, როგორ მივხვდეთ, რაღაც მაგაზე გვექნება? ჩვენ ახლა აქ რადგან ერთ საათი ქონდა შეზღუდვა და უკვე თითოეულ სუთიღა დაგვრჩა, ანუ ყველანაირი ტიპის შედარება არ გავკეთებია თან დამწყებები, რადგან ხართ ანუ უფრო გართულებული ისინიც აღარ გვინახავს, მაგრამ ნუ აი ხო, აი ზუსტად აი რაც მეცდები. კომპლექსური ნახო, მაგრამ თუ უფრო უკვე ძალიან კომპლექსურია და ადამიანმა როდესაც ყველაფერი პეტერნების ნახვა შეძლოს, უფრო დიდ დროს წაიღებს, უფრო კარგი იქნება, მაშინ ამ შემთხვევაში unsupervised მანქანური სწავლება ასე თქვი, აქ გამოიყენა და კომპიუტერს მით შესაძლებლობა რომ თვითონ შეამჩნიოს ეს პატერნები და ალბათ უფრო პროდუქტიული იქნება მაგზით. აი ხო ვხედავთ რომ ჩვენ თვალით შევამჩნიოთ, რაღაც ინტუიცია გავიჩინოთ ამ მონაცემებზე რაც გვაქვს. მაგრამ აი ხო კორელაციის ხსენება მინდოდა მეც და ზუსტად აი კომენტარში შეგახსენეს რომ ანუ კორელოგრამას დაგვეხმარება რომ ნახოთ ან სხვა სხვა ცვლადებს შორის რამდენია კორელაცია, ანუ დავშოთ გავს რაღაცაზე მიგვითითებს თუ განსხვავებულ რაღაცაზე და ეგეც დამატებით ის იქნება. ჩვენ სამწუხაროდ კორელოგრამა არ გამგვიყენებია. ხო მოდი ხა შევხედოთ ოჯახებს და მათ გადარჩენას. ეს არის ჩარტი, ეს არის მეუღლესთან ან დედმამიშვილთან ერთად თუ გზავრობი, ეს ხო არ ქეფარებათ თითქოს. ხედავთ რომ ვინც მარტო ცხოვრობდა, ეს არის რაოდენობები. ძალიან ბევრი ადამიანი გარდაიცვალა, მაგრამ ასევე ყველაზე მეტი გადარჩა. და ეს არის ვისაც ერთი დედმამიშვილი ყავდა ან მეუღლე და ასე შემდეგ. ხო, აი აქ როგორც ხედავთ, ანუ აი ეს ჯეონ ბარში position fill-ი არ გვაქვს მითითებული და მაგიტომ ანუ რიცხობრივად გვიჩვენა და არა პროცენტულად, აი ზევით რო პროცენტად.
და თხელი აი ესე გამოიყურება. ეს არის ვინც გადარჩა და არ გადარჩა და ეს არის რამდენი მეუღლე ან დაძმაყავდა გემზე. მაგრამ როგორც ხედავთ უმეტესობა ადამიანების მარტო მგზავრობდა. შემდეგ იგივე გავაკეთოთ. ამ მოდი ახლა შევხედოთ პროცენტულ გადანაწილებას ცხრილის სახით. Da ხედავთ რომ მარტო ვინც მგზავრობდა იმისი 65% ვერ გადარჩა. Da ვინც ერთ მეუღლესთან ან დაძმასთან იყო 10-53% გადარჩა და ასე შემდეგ. ვინც დიდ ოჯახებში იყვნენ ისინი ანუ დიდ ვინც ბევრ დაძმასთან ერთად მგზავრობდა ის ისინი ვერ გადარჩნენ ვერავინ. Ახლა იგივე გავაკეთოთ მშობლებზე და შვილების მონაცემებზე. Чарти იქნება ესეთი. Როგორც ხედავთ, ძალიან გავს შულების და მშობლების ჩარტი, მონაცემების ჩარტი, დედმამის შულების და მეუღლის ჩარტს და ასევე ცხრილიც. ძალიან გავს ერთმანეთს და პროცენტულ გადაცემებსაც რომ შევხედოთ. Да, радგან ანუ ასეთი მსგავსება რეალურად შეგვიძლია ეგორი ცვლადი გავაერთიანოთ და ანუ ერთ ცვლადად უყუროთ და როგორც ცალ-ცალკე ცვლადს. საინტერესოა ანუ დავშოთ მეორე ცადოთ რომ ჩვენ გავაერთიანეთ, მაგრამ რო არ გავაერთიანოთ, რამე განსხვავებას თუ გაძლევს და დამატებით ანუ მოდელს სიზუსტეს თუ მატებს. მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ამდანადაც შევხედეთ, ძირითადად ერთ ეგ პატერნს რადგან გვაძლევს, არ არის საჭირო რომ ეს ორი მონაცემი ცალ-ცალკე გქონდეს და შეგვიძლია უბრალოდ გავაერთიანოთ და ზუსტად ამას ვაკეთებთ შემდეგ კოდში, შევქმნით ახალი ველი, რომელსაც ყია family size და აქ გავაკეთეთ, მიუმატეთ, შევკრიბეთ უბრალოდ მეუღლეების და დაძმის რაოდენობები და მშობლების და შვილების რაოდენობები და ასევე მიუმატეთ ერთი, რადგან ამ სიმსივნით იხებოდნენ ის ადამიანს, ხო? ხო, ის ადამიანი არ იცხებოდა. ანუ ამ შემთხვევაში თუ ძმასთან ერთად და ერთ დედასთან ერთად მივდივარ, ძმა ეწერებოდა ერთი და ფარჩიც ეწერებოდა ერთი ჩემსა და პლუს ერთი თუ უმატებ ჩემ თავსაც, რადგან სამკაციანი ოჯახია და family size ესო ხნით. ესე დავუმატებთ ერთმანეთს და მოდი ახლა შევხედოთ ggplot-საც. უკვე 13 მონაცემი გაჩნდა, იმიტომ რომ ცვლადი უფრო სწორედ, იმიტომ რომ ეგ ერთი ცვლადი დაემატა, აქამდე 12 ქონდა. და ეხედავთ რომ პროცენტულად 2-5 კაციანი ოჯახები უფრო გადარჩნენ ვიდრე უფრო დიდი ოჯახები, ან უფრო პატარა ანელი კაციანი. ოჯახები. და ასე ვთქვათ, დიდი ოჯახი საერთოდ ვერ გადარჩა. მაგრამ სავარაუდოდ ერთი ოჯახი იყო, ეგეთი 12 კაციანი. აქ ისევ პროცენტს უყურებთ. ხო. ახლა შევხედოთ ასაკსა და გადარჩენილებს შორის თუ იყო რამე. აქ უყურებთ რაოდენობებს და ეს ჩვენი ჩარტი გამოიყურება ესე. ხო, როგორც ხედავთ, რაოდენობრივად უფრო მეტი გადარჩა ეს 20-დან 40 წლამდე დაახლოებით ასაკის. მაგრამ ასევე ყველაზე მეტი დაიღუპა, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ისინი იყვნენ რიცხობრივად დიდი კატეგორია იყო ეგ ჯგუფი და მაგრამ რო შევხედოთ პროცენტულ გადანაწილებას, ვინ უფრო გადარჩა და არ არის ხობრის, ხედავთ რომ ეს პატარები, ვინც იყვნენ უფრო პროცენტულად მეტი გადარჩა, 1.80 წლის კაცი იყო, რომელიც გადარჩა და დანარჩენის გადანაწილება ესე გამოიყურება. ასევე ვნახოთ, ბილეთში რა გადაიხადეს, მაგას თუ ქონდა რამე კავშირი მათ გადარჩენასთან. X ხერცზე ანუ ჩანს რომ ის იზრდება ბილეთის ფასი და რაც პრო იზრდება ბილეთის ფასი, ნუ ასე თუ ისე პროცენტი გადარჩენისაც იზრდება. აი ეს შუა რაღაც რიგი ცოტა ჩაგდებულია, მაგრამ მაინც და და როგორც ხედავთ, გვაქვს ბევრი ესეთ გამოტოვებები აქ. და გოცხოთ
ახო, გამოდი ფასი და კლასი. ხო, ფასი და კლასის შორის გონი დაიწყეთ მარიამ მაგაზე ფიქრიც, რომ ანუ რაც უფრო მეც იხდიდა, ანუ უფრო მაღალ კლასს ნიშნავდა თუ არა და ძირითადად ეგრე იყო. მქონე რამდენიმე გამონაკლისებიც იყო ოღონდ. Мец დავამატებდი ამ კოდში მაგ ანალიზს. იცით როგორ იყო, რომ შევხედეთ დატას, რამდენიმე ეტაპად გაიყიდა ალბათ ბილეთები ჩვენ ეგეთ თავწვა დაგვჭა და იყო ისეთ შემთხვევები, როდესაც პირველი კლასის ბილეთი, მესამე კლასის ბილეთი უფრო მეტი იყო პირველი კლასის ბილეთზე, მაგრამ ალბათ ეს მეორე ეტაპზე იყიდეს და პირველ ეტაპზე უფრო იყიდეს და შეიძლება მეორე კლასი, ან შეიძლება ქალაქებს შორისაც, ანუ ფასებს შორის განსხვავება იყო კლასების მიხედვით ქალაქებს შორისაც. ანუ ხო, საინტერესო იქნება და რო დაამატოთ. ხო, აკეთეთ რომ ცარიელი უჯები გვაქვს ორი და მოდი ცარიელი უჯები ჩვენ ჩავანაცვლეთ საშუალოთი. ანუ ყველა დაკეტული ბილეთი საშუალო მიუწერეთ, ჩავწერეთ ამ ცარიელ უჯებში. ეს ეხა ამაზეც ანუ ეგ ძალიან კარგი მეთოდი არ არის, ალბათ ჯობია ისევ შეხედო, რომ ანუ იმ მონაცემს ვისაც არ უწერია რამდენი გადაიხადა, რა კლასში იჯდა და კლასის მიხედვით დაუწერო საშუალო ან ასე უფრო კომპლექსური ანალიზი გააკეთო. აქ ეხა ჩვენ მარტივად გადავწყვიტეთ, რომ და ასევე ასაკს შევხედეთ რამდენი missing value გვაქვს და ეს არის 263 ძალიან ბევრია და აქაც იგივე გავაკეთეთ, უბრალოდ სხვა მგზავრების საშუალო ასაკი მიუწერეთ. რაცაა არ არის კარგი, ან შეიძლება ჯობია რომ სქესის მიხედვით შეხედო, ტიტულის მიხედვით თუ მაგალითად მის არის, მიფიქრებ რომ შეიძლება ან გაუთხო არის ახალგაზრდა გოგოა და ასე შემდეგ. ასევე აქ შევხედოთ ყავს ბევრი მასტერიც, რომელიც პატარა ბიჭს ნიშნავს და მისტერების საშუალო რა დაუწერო მისტერს და მასტერების საშუალო მასტერს, უფრო სწორი ანალიზი იქნება, თუმცა ჩვენ ეს არ აღვიკეთებია ამჯერად. აი, მე თუ გადაწყვეტ მოგონათილებას, შეგიძლიათ გამოჯობოთ. ხო, ახლა ამ სახელებში ვხედავთ, რომ მისტერი, მისის და ასე შემდეგ გვაქვს აქ, რაც ანუ შეიძლება როგორც ფილმიდან ვიცით, ალბათ ქალებს უფრო არჩენენ ვიდრე კაცებს ტიტანიკის შეჯახებისას და ამიტომ ეს მისტერ მისის და ეს წოდებები რო ცალკე გამოვიტანოთ, ცალკე ველად იქნება უფრო კარგი. რაც ახლა არ გვაქვს ამოლად და ჩვენ აი ამ კოდით გავაკეთეთ ზუსტად ეგ, რომ ჩვენით ცალკე ველი, სადაც ეს ვაცალკევებთ მარტო ტიტულს, იმიტომ რომ სახელი არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ მაგრამ ასევე როგორც ხედავთ, არის ძალიან ბევრი წოდება. აქ გვაქვს მადამ, გვაქვს მისის, ლეიდი და ეს არის უფრო სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა წოდებებია, მაგრამ სინგლში ერთ და იგივეს აღნიშნავს და ამიტომ ყველა მადმუაზელს და მის და დონას უკეთ. ანუ ესენი უფრო uniform, უფრო ერთფეროვანი. ერთფეროვანი. ეს ყარავანი მონაცემი რო ქონდა და ესენი გავასწორეთ. ეს ხო, ანუ უფრო ცოტა კატეგორია იმოს ქენით წოდებების. პირველი ხაზი ისევაც სახელებში აშორებს მძიმეებს და რამე ტირე და ასე შემდეგ თუ არის წერტილები, ცვლის უბრალოდ ციცარიელით და შემდეგ ცვლით როგორც გითხარით სხვადასხვა წოდებებს, უბრალოდ ყარავანი წოდებებით. და ამ ყველაფრით ვაკეთებთ ახალ ველს და ვინახავთ ფაქტორ მონაცემად, რომ შემდეგ კატეგორიული ანალიზი გავაკეთოთ, როგორც ეს კლასების შემთხვევაში გავაკეთეთ და სქესის შემთხვევაში გავაკეთეთ. და მოდი ახლა რომ შევხედოთ ჩარტს. აი ესე გამოიყურება, ხედავთ რომ პროცენტულად მისტერები ყველაზე ცოტა გადარჩა, ყველაზე ცოტა წილი გადარჩა და ბავშვები და ქალბატონები ყველაზე მეტი წილი გადარჩა პროცენტულად. ხო, ოფიცრები და საწოლე. მოდი რაც დავათვალიერეთ ახლა ეს ჩვენი მონაცემთა ბაზა, უკვე შეგვიძლია რომ გადავიდეთ მოდელის შექმნაზე. ან ცოტა ინტუიცია გაგუჩნდა რა მახასიათებელს, რა გავლენა შეიძლება და ქონა და ადამიანის გადარჩენა არ გადარჩენაზე. ჩვენ დავტოვეთ მხოლოდ ის ველები, რაზეც გვინდა რომ მუშაოთ ის მონაცემები. მუშაოთ, ხო, ანუ ამ შემთხვევაში მაგალითად ახლები ამოვაკეთეთ. ბილეთის ნომერიც გქონდა აქ და
passenger ID ქონდა, ასე რომ ეს კოდი რასაც ჩვენ არ გამოვიყენებთ ჩვენ მოდელში, თუმცა თქვენ შეიძლება რამე პატერნი შენიშნოთ და სხვა მოდელი შეგვნათ მათ გამოყენებით, მაგრამ რადგან ჩვენ არ ვიყენებთ არც ამას და არც მაგალითად კაბინის ნომერს, ვქნით ახალ მონაცემთა ბაზას train imp იმ სადაც მხოლოდ ტოვებთ იმ მონაცემებს, მახასიათებლებს, რასაც გვინდა რომ შევქნათ, რასაც დაფუძნებით გვინდა რომ შევქნათ მოდელი. ხო, ეხლა ამ თვითონ train set-საც ყოფთ ორ ნაწილად. ანუ train-ი ხო ქონდა 891 მონაცემი. 500 ვიღებთ, ამ 500-ზე ვაგებთ ჩვენს მოდელს და დაარჩენს 391-ზე მე რო ტესტ, იმიტომ 391-ში დარჩენილში ვიცით ვინ გადარჩა და ვინ არა. Da am 500-ზე რომ მოდელს შევქნით, მე რა ამოწმებთ, რომ და შენი მოდელი იყვის, რომ მეხუთე კაცი გადარჩა მეათე მოხდა და ჩვენ რადგან ვიცით მეხუთეს რა დაემართა და მეათეს, შევამოწმებთ რეალურად სწორად გააკეთა თუ არა ჩვენმა მოდელმა prediction-ი, ანუ ხო, ისე რა ქვია, ტესტის set-ზე გავაკეთებთ ამ მოდელს და გავაგზავნით პასუხებს Kaggle-ში, რომ შემოწმებდნენ სწორი გვაქვს. Well, ჩვენ თვითონაც რომ შეგვამოწმინა ჩვენი მოდელის სწორე, დავყავით ორ ნაწილას ჩვენი train set-ი. Ო იდეაში მიზანია რომ ტესტს მიუწეროთ, ტესტ set-ს რომ ვინ გადარჩა და ვინ არა, მაგრამ მაგითი ჩვენ ვერ შევამოწმებდით, იმიტომ რომ არ გვაქვს მონაცემი მართლა გადარჩა თუ არა და ეს 500 ავიღებთ თუ რამდენს და რომელ 500 ავიღებთ მაგის გადაწყვეტა თვითონ არ აქვს სადმე. ა random samples აკეთებს, ანუ შერჩევა არის. ანუ პირველ 500 ავიღებს თვითონ იღებს რომელიღაცას და რაოდენობას ჩვენ უთითებს. ამ თვითონ შერჩევა კი. მგონი ამ შემთხვევაში random samples იღებს კი, ანუ შემთხვევითი შერჩევა არის. ამ შემთხვევაში ვიღებთ პირველ 500. ა თუ პირველ 500 გვაქვს. არა, აქ კი, მაგრამ ზოგადად არსებობს ალბათ ხო რაღაცა ერთი. კი, კი, არსებობს, ეუბნები უბრალოდ შემთხვევითი შერჩევა არჩიე და ანუ რიცხვით, ანუ თქვენ შეგიძლიათ ჩვენ უბრალოდ გვინდა და რომ ანუ train-ში რადგან ეგ გვიწყობს მოდელს, ანუ ცოტა მეტი მონაცემი გქონოთ და მარა საკმარისი გქონოთ და მე დასატესტადაც რაღაც 20 კაცზე არ გვენახა ჩვენი მოდელი კარგია თუ არა. ხო, რამდენიმე მოდელი შეგვქონდა, პირველი იყო ლოგისტიკური რეგრესიის მოდელი, რომელიც აი ამ კოდით GLM კოდით იქნება. ხო, ლოგისტიკ მოდელის ასე ის არის, რომ ანუ აი ეს Y ცვლადი, რომელიც ანუ ჩვენი dependent variable არის, ანუ რა თქვა ინტერესებს, უნდა იყოს ბინარული, ანუ კი ან არა, ნული ერთის მსგავსი ცვლადი. და ანუ ეს სხვადასხვა მერე კოეფიციენტების იმასე ვილაპარაკებ ინტერპრეტაციაზე და ანუ რას გვეუბნება ეს კოეფიციენტი? აი ამ 0 და 1 ჩვენ შემთხვევაში არის გადარჩა თუ არ გადარჩა, ანუ Y-ი რაც გვაინტერესებს და კოეფიციენტები დაგვეხმარება თქვათ გადარჩენის შანსზე რა ცვლაც ჰქონდა როგორი გავლენა. აი ეს მოდელი შევქმნით, აი როგორც აღწერია train 1-ზე, რომელიც წეგან შევქმნით, ჩვენი train set-იდან train set-ი რო შევქმნით ზუსტად ის არის. აი 500 კაციანი მონაცემი, ხო, რასაც გვინდა რომ მოდელი ავაკოთ. ეხლა შეგვიძლია შევხედოთ summary-ს, ანუ შინარს, ესე ვთქვათ, ჩვენი მოდელის და აი ახედავთ სხვადასხვა მონაცემებს ყველა ჩვენს ცვლადზე. აი ხა ჩვენ ხქონდა ახლა ცვლადი კლასი. კლასში ჰქონდა სამი მონაცემი. პირველი კლასი, მეორე სამი ჯგუფი. პირველი, მეორე და მესამე კლასები. ეხლა ეს რას აკეთებს? ეს ლოგისტიკური რეგრესია. ერთ-ერთ ჯგუფს იღებს, როგორც აი შესაძლებელ ჯგუფს, base ჯგუფს და დანარჩენ ორ ჯგუფს ამასთან შედარებით გეუბნება, რამდენად მეტი ან ნაკლებია ალბათობა გადარჩენის. აი ხა მაგალითად B კლას 2-ის კოეფიციენტს რო შევხედოთ, აი ეს კოეფიციენტი აი ხა აქ გვაქვს მონაცემები კლას 2 და კლას 3-ისთვის. ეს ნიშნავს, რომ კლას 1 აიღო შესაძარის ჯგუფად. და აი -1.32 ნიშნავს, რომ პირველ კლასთან შედარებით მეორე კლას უფრო ნაკლებია ალბათობა გადარჩენის. და B კლას 3-ის კოეფიციენტი ნიშნავს, რომ მესამე კლასის ადამიანებს ისევ პირველ კლასს ვადარებთ, პირველ კლასისთან შედარებით კიდე უფრო ნაკლები აქვს გადარჩენის ალბათობა. ეხლა კოეფიციენტი ესე პირდაპირ აი ეს რიცხვი არ გვეუბნება, ანუ ალბათობა რა არის? I რიცხვი უნდა აიყვანოთ, აი რაც გვაქვს კოეფიციენტი იმ ხარისხში და მიღებული რიცხვი, ეს არის ანუ log, არ ვიცი ხა ამაში დეტალებში შესვლა ღირს თუ არა. თუ დაგაინტერესებთ, მოკლედ ანუ აქ უბრალოდ შეგ
შეგვიძლიათ პირველ რიგში შეხედათ რაც გეუბნებათ შესაძარის ჯგუფთან შედარებით მეტი გაქვთ ნაკლები გადარჩენის შანსი და უფრო დეტალური ინტერპრეტაცია ვისაც და გაინტერესებთ მე პოლში შეგვიძლიათ გითხოთ და გეტყვით აი აქ ვარსკვლავები რომ უწერია თითო ცვლად თითო მახასიათებელს ეს ნიშნავს რომ დენად სტატისტიკურად მნიშვნელოვანია ეს მონაცემები რაც აქ გვაქვს. სამი ვარსკვლავს ხედავთ რომ სტატისტიკურად მნიშვნელოვანია ეს მონაცემები, რასაც არ უწერია ვარსკვლავი, ხედავთ რომ 10%-ზეც არ იყო სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. ხომ ანუ სხვა სხვა პროცენტებს უყურებთ, ანუ 1%-ზე, 5%-ზე, 10%-ზე, მას შემდეგ. რაც რომ მეტი ვარსკვლავი აქვს, მით უფრო სტატისტიკურად მნიშვნელოვანი იყო განსხვავება იმ ჯგუფსა და მოცემულ ჯგუფს შორის. მოდი ახლა ეს ჩვენი ლოგისტიკური მოდელი და ტესტოთ ჩვენს ტესტ სეტზე, რომელიც ჩვენ შევქმნით და რომელიც პასუხებს ვიცით. ეს ხდება აი ამ კოდით, პრედიქტ კოდით. ხედავთ რომ ჩვენი მოდელი, რაც აქ არის შენახული მოდელში, გამოცადოთ უბრალოდ ტესტს. და ასევე ვეუბნებით რომ თუ probability ლაბათობს გვიწერს ანუ ალბათობებს ეს მოდელი, ანუ რა არის გადარჩენის და მე ჩვენ ვეუბნებით კრიტერიუმს, რომ თუ ალბათობა 0.5-ზე მეტი იყო, თქვი გადარჩენ, თქვი რომ გადარჩა, ანუ ხო აი კოდზე თქვი რა შეგაკეთებს. 0.5-ზე ნაკლები იყო, მაგ შემთხვევაში იყოს 0, ანუ არ გადარჩა. Ну, არ გადარჩა. და ახლა ვნახოთ, რამდენი სწორია ჩვენი მოდელი, ვნახოთ საშუალოდ რამდენი ზუსტი იყო. ხო, ანუ ჩვენ ხო ვიცით ანუ რეალურად იმ 381 დარჩენილ კაცში ვინ გადარჩა და ვინ არა და ახლა ამოწმებთ რომ ანუ ჩვენი მოდელის პასუხები რამდენად ემთხვევა რეალურ პასუხებს. და ხედავთ რომ 83%-ით სწორი იყო ამ შემთხვევაში ჩვენი მოდელი. ზუსტი იყო და ახლა მოდი შევხედოთ ცხრილს. აქ გვაჩვენებს ეს არის სვეტები არის რეალური მონაცემები ხო ვალი და თუ სწორად მოსწორდით კი სვეტები არის რეალურად აი მაგათ 0 ნიშნავს რომ 0 სვეტში ვინც არის ეგენი რეალურად გარდაიცვალნენ ერთიანი სვეტში ვინც არის ეგენი გადარჩნენ იმ 381 კაცში და არის ჩვენი გამოცნობილი რამდენი გამოვიცანით ამ მოდელით რომ მოკვდებოდა და ან მოკვდნენ ხო და ერთიანში წერია რომ აი 17 მაგალითად ხო 17-ზე ვთქვით ჩვენ რომ გადარჩნენ მაგრამ რეალურად ვიცით რომ ანუ რადგან ეგენი 0 სვეტში არიან რეალურად ეგ 17 ადამიანი მოკვდა ანუ ეგ არასწორად ვთქვით ამ 17 კაცზე ასევე 51 მაგრამ 220 ადამიანი სწორად გამოიცანით, ანუ 220 ადამიანზე სწორად თქვით რომ გარდაიცვალა, სინამდვილეშიც გარდაიცვალა. ხო, და 103-ზეც სწორად თქვით, თქვით რომ გადარჩნენ და რეალურად გადარჩნენ. ანუ აი ესე დიაგონალზე რაც არის, აი ესე ეგენი არის, ვინც არასწორად გამოიცანით და ესე დიაგონალზე არის, ვინც სწორად გამოიცანით, გვინდა რომ ეგ რიცხვი იყოს დიდი და ის იყოს პატარა. ხო, ანუ ამის ნახვა რამდენი პროცენტი გამოიცანით სწორად და რამდენი არასწორად შეგვიძლია აი ამ ფორმულებითაც ვნახოთ. Precision და ეს არის ორი ანუ სტატისტიკური ესეთი ანუ კოეფიციენტი რომელიც გეხმარება შენი სიზუსტე შეაფასო მე თუ გაინტერესებს უფრო დეტალურადაც გეტყვით Precision-ის შემთხვევაში ეუბნება რომ აიღე ეს თქვა 220 და გაყავი 220 პლუს 51-ზე ანუ რა პროცენტი გამოიცანს სწორად რომ გითხოს და ასევე recall-ში 220 აიღე და გაყავი 220 პლუს 17-ზე ხო უფრო დეტალურადაც თუ გაინტერესებს მე გეტყვით შევხედოთ precision-ს და recall-ს და ხედავთ რომ 91 და 12% არის. ანუ precision-ში არის გამოცნობილი გარდაცვლილების რაოდენობის რა პროცენტი გარდაიცვალა მართლა და recall-ში არის ჩვენი მართლა გარდაცვლილების რამდენი პროცენტი გამოიცანით რომ მართლა გარდაიცვალა და როგორც ხედავთ საკმაოდ მაღალი თუმცა უფრო მაღალი შეიძლება უფრო დეტალურად გავეცნობით კაც რა თქმა უნდა და უფრო დეტალურად დავამუშავოთ. და მოდი ახლა რაოდენობრივად შევხედოთ რამდენზე ვთქვით რომ ხო. ხო, ანუ ახლა აქ მიუთითეთ, რომ დაითვალე და survived 0 რამდენს აქვს. თუ true არის, ნიშნავს, რომ ანუ 237-ზე თქვით, რომ 0-იო, ჩვენმა მოდელმა თქვა, რომ 237 კაცზე 0 თქვა და 154-ზე თქვა 1. და მოდი ახლა F1 scores ეხლა სამდენ ზუსტი არის ჩვენი მოდელი ესეთ კოეფიციენტი. ხო, ეს F score-ი არის აი precision და call-ზე დამყარებული ესეთი ის არა ქვია სტატისტიკური რაღაც კოეფიციენტი, რომელიც ამ ორის რაღაც გონი ჰარმონიულ საშუალოს ყოველობს და
Random partition. Amaz chot amokret khort khot ano es ra ari decision tree method. It moagadarebat ka ikneba. Kha. Amokret an ramdenime tipis is arsebobs ra kvia. Ekha chven maketet klassifikatsias kho anu realvar chveni misania ro klassifikatsia gavaketot 0 da 1-ze gadarchena ar gadarchenaze. Decision tree igebs tsvats da ert tsvadi sheileba igos gangzobiti an ai faktoruri davshat 0 1 magalitsats kesis shemtkhovashi da tu ai gangzobiti is ari magalitsat asaki kho სხვადასხვა რიცხვებს ტესტავს რომ დავუშვათ აი 20-ზე რო გავყვდა 20-ის ქვევით შევხედე და 20-ის ზევით კარგად prediction-ი აი ჩვენი ისა რა ქვია ვარაუდი რამდენი გადარჩა და რამდენი გარდაიცვალა რამდენად სწორია დავუშვათ 20-ზე შეიძლება არ იყოს ძალიან სწორი იმიტომ რომ ანუ კარგი რიცხვი არ არის დავუშვათ ანუ ხო მაგათ 40-ზე შეგვიძლია შევაფასოთ 40-ზე რო გავყოთ ჩვენი ასაკ ინფორმაციის ზევით შეიძლება უკეთესია ალბათობა მოგვცეს ანუ სიზუსტე მოგვცეს. ხო და ანუ რეალურად მაგას აკეთებს რომ ყველა ცვლად ესე უყურებს და ყობს ორ ნაწილად და მე რა ამოწმებს რამდენად ზუსტად ვაკეთებთ ასე ვთქვათ რამდენად ზუსტად ვაფასებთ გადარჩა თუ არა მაგ დაყოფის მიხედვით. ხო არ პლატფორმის ფუნქციით ხაზავთ აი ამ decision tree-ს და შეგვიძლია აქ შევხედოთ რასაც ვალი და ამბობდა აი ვთქვათ title არის მისტერიან ოფიცერი მაგ შემთხვევაში რა ხდება ხო ანუ ეხა აქ ისე მნიშვნელობის მიხედვით და ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლადი რომელიც არის პირველი რომელიც გვეხმარება ყველაზე კარგად რომ ანალიზი გავაკეთოთ ვინ გადარჩა და ვინ არა მაგით იწყებს და ხო მიდი მე ხამ თუ შე გვიჩვენებს ანუ უბრალოდ მიყვები მე ხას ამ decision tree-ს რა ნახო რაზე რა მონაცემებია მაგალითად Mr. და officers-ზე თუ იყო მაგ შემთხვევაში რა ხდება თუ არ იყო მაგ შემთხვევაში რა ხდება ანუ ამბობს რომ დაიწყეთოს სქესი თო რა სქესი არისო ყველაზე კარგი მაჩვენებელი გადარჩენა არ გადარჩენისო თუ კიო ანუ არის Mr. ან officer-ი ანუ კაცი უფროსი კაცი თუ არის ძალიან დიდი შანსია რამდენი კარგადაც და ხო რომ ანუ გარდაიცვალა და ჩვენი მოდელი ანუ მაგითი კაცზე 60%-ზე ამბობს რომ გარდაიცვალა თუ არ არის კაცი მაგ შემთხვევაში უკვე მეორე მახასიათებელს უყურებთ ამ შემთხვევაში კლას მაგას კონკრეტულად ხო მესამე კლას უყურებთ ამ შემთხვევაში კონკრეტულად და შემდეგ აქაც იგივენაირად მიყვებით. ანუ მესამე კლასის ქალი უკვე აქეთ ამ ხალში ხო ქალები დაგვრჩა, ან ბავშვები. თუ ქალი მესამე კლასის წარმომადგენელია, გადავდივართ სულ იქეთა კუთხეში და 20%-ია შანსი რომ მომკლარიყო. თუ გარა კოეფიციენტები რას რის მნიშვნელია, თქვათ, აი 0.72 რო წერია პირველ შემთხვევაში რა. ანუ 40% რო არის მაშინ რომ კიდე 0.72 ეს რას გვაჩვენებს? ეს მე ზუსტად არ ვიცი და შენ თუ ვიცი? ო მე სანაცვლოდ ხო არა, მთლიანის რა ნაწილია?
ერთი ერთი სავარაუდოდ უნდა. აკი, შეხედე 0.18 და 0.18 ერთზე ჯამდება, შეიძლება. აი, ზუსტად არ ვიცით. ა ხო შეიძლება იმ ხო ანუ სამქონე ის პროცენტი არის რაოდენობები და არის კოეფიციენტია რასაც ამბობდით. ხო, ანუ თლიანი მონაცემების რა პროცენტი იყო კაცი, სავარაუდოდ გონი ეგარი და რა პროცენტი დარჩა ქალი. ხო, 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 გონი ეგარი კი. შემდეგ ხო, შემდეგ უყურებს ბილეთის ღირებულებებს, მე დაასაკს და მე ისე იაფიანი ბილეთის ღირებულებების შემთხვევაში რა ხდებოდა. ნახეთ, აი მაგალითად ღირებულებაზე ორჯერ შეხედა, ერთი 25-ზე მეტი თუ გადაიხადაო, ანუ ისა რა ქვია და მე, ანუ კიდე მეორე დონეზე უყურებს, რომ თუ 8-ზე მეტი გადაიხადა. ანუ სავარაუდოდ, ანუ სამი ჯგუფი რადგან გამოდის, ერთი პირველ კლასს უფრო შეესაბამება, მეორე მეორეს, მესამე მესამეს. სავარაუდოდ, ნუ მეტი ანალიზი სჭირდება. ახლა ეს მოდელი დავტესტოთ ჩვენს შექმნილ ტესტ სეტზე, რომელზეც პასუხები ვიცით და ნახოთ რა პროცენტი გამოვიცანით სწორად და ხედავთ 91% გამოვიცანით ამ შემთხვევაში დაახლოებით იგივენაირად, თუმცა გონი ლოგისტიკურზე უფრო მაღალი ჰქონდა და ანუ სუბოლ ხაზზე, აი მე კომენტარს გავაკეთებ, სუბოლ ხაზზე ამ გრაფიკში რასაც ვიღებთ, ხედავთ რომ არის ნულები, ანუ ნაწილი გარდაცვლილები, ნაწილი გადარჩენილები. და ანუ ზუსტად აი ამ ადამიანებზე მე რა იგივენაირად ვამოწმებთ აი ამ სისწორის კოეფიციენტს, precision-ს და აი ახლა როგორც წინა შემთხვევაში, რამდენი გამოვიცანით სწორად და რამდენი ვერ გამოვიცანით სწორად ჩვენი მოდელით. Ახლა precision-ს არ recalls დავსკრით და ჩვენ F1 ქულას გავიგებთ რა არის. და ამ შემთხვევაში ჩვენი F1 ქულა არის 85. ხო, ცოტა ნაკლებია ვიდრე ლოგისტიკურ მოდელში ქონდა. და ისევ ამას გავუშვებ ჩვენს მოდელს სატესტო სეტზე, რომელსაც მე რა Kaggle-ს გავუსამით. ხო, და გადმოვტვირთეთ მეორე მოდელის შედეგებიც. და ასევე გვაქვს მესამე მოდელიც, რომელიც ამ შემთხვევაში არ არის ერთი ხე და არის მთლიანი ტყე. Via random forest. და ხო, random forest-ის ფუნქციით ისევ ჩვენს train set-ზე დავტესტავთ ამას. ანუ აქაც საინტერესო არის ძალიან ძალიან დეტალებში მეცარმოს, მაგრამ ანუ აზრი ის არის, რომ იქ მაგალითად თითოცხლაც იღებს რაღაც ერთ threshold-ს უპოვის, ანუ რაღაც ხვარს და იმის ქვევით და ზევით აფასებს. Random forest-ში თითოცხლაც რაღაც შემთხვევითი შერჩევის რაღაც რამდენიმე მახასიათებელს ერთად უყურებს და მოკლედ უფრო კომპლექსური არის და უფრო ბევრ ხეს აგებს უფრო. Да, мати, ძელს რომ შევხვდით ამ ბოდიში. აი აქ. ახლა ჩვენს სატესტო სეტზე რომ ნახოთ, აქაც 82%-ს ვიცნობთ სწორად დაახლოებით და ძელსაც შევხედოთ. ეს არის ის იმათი რაოდენობები, ვინც გამოვიცანით, ან ვერ გამოვიცანით სწორად. ან დაახლოებით ჩვენი სამივე მოდელი ერთნაირად მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეიძლება ეგეც. და ამ შემთხვევაში ჩვენი ეს ქულა 86%. და ესეც გავუშვათ ჩვენს სატესტო სეტზე და ნახოთ რა შედეგს მივიღებთ შემდეგ Kaggle-ისგან. ხო, ეს არის სულ ერთ კომენტარს გავაკეთებ, ანუ ეხლა დღეს ჩვენი მისადი იმდენად ამ თეორიული მასალის ახსნა არც იყო ძალიან, ანუ ძალიან ღრმად და დეტალებში ჩვენც ეხლა ვსწავლობთ და ამიტომ ანუ არ ვიცით უფრო ანუ კოდების გაცნობა და რო არსებობს ასეთი მეთოდოლოგია და როგორი მოდელები შეგიძლიათ გამოიყენოთ. მე რა უკვე თქვენი ინტერესის მიხედვით შეგიძლიათ უფრო ანუ ძალიან ბევრი ისინი არის წყაროები, რაც შეგიძლიათ ანუ ამ თემებზე წაიკითხოთ და ისწავლოთ. ამიტომ ხა ანუ იმედია ეს თუ გაქვთ ან შემოთავაზება, როგორ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ეს კოდი, ან რა მონაც მახასიათებელი შეგვიძლია კიდე რომ შევხედოთ კავშირებს და ასე შემდეგ. ხო, ტი პლეიერს მგონია უფრო მარტივი იქნება, ხო, მიდად ეს ხო უფრო ძველი ტრადიციული მიდგომა არის მონაცემების დავიწროების, რომ ზოგადად რომ იმშავ ტი პლეიერს მგონი უფრო მარტივი არის ხოლმე. უკვე მაგნეს განსხვავებულ მას რა უყურებს. არის ძალიან მარტივი არის. სხვა პროგრამებში ვართ, თუმცა მეჩვალი მუშაობას, ანუ ზუსტად ეს ფუნქციები და აი ბეტონა. და ვიცნობ აკეთ ამიტომ ლოგიკურად მიუყვებით ხოლმე.
მოდელები არის საინტერესო რომელი რა რა განსხვავება არის მოდელებს შორის და რომელს უფრო მეტად იყენებენ ხოლმე სპეციფიკური სხვადასხვა ანუ აი ეს მექანიკური სწავლების მოდელები ანუ ბევრ შემთხვევაში უკეთეს შედეგებს იძლევა ვიდრე ეკონომეტრიკული მოდელები აი მაგას ლოგისტიკური ანუ ხო მაგას ამჩნევენ მაგრამ ანუ ჩვენ შემთხვევაში ხო გვინდა დაგვეჩვენებინა მექანიკური სწავლებისაც და ასევე ეკონომეტრიკული ეს ლოგისტიკური მოდელი ანუ თუ უფრო ღრმად გაინტერესებთ ეხა რაღაც ესე basic დონეზე ჩვენ შეგვიძლია რაღაცები განსხვავებები დაგანახოთ მაგრამ ისე ხო ანუ ძალიან საინტერესო არის და ბევრი რაღაც ისწავლა შეგვიძლია ამ მიმართულებით კიდევ ხომ არის რა მეკითხები?